Siahle cartul bazar de da 600 de bloba business. Izganutare bistuis profesionalist rcevebit da hunzluli narativi da solutioneris sitqvash tambechtavi gamostilebis fonze. Kompaniis dambuznebeli da direktori Nana Burjanidze narativit Nana qoltvis makharebs ganutarebaze orientirit da siahlit ughrmesi madloba klav khalebis narativshi gaertianebistvis da ughrmesi madloba kidev akhali satirajirebeli siahlistvis romelis chemtvis namdulat samotivatsioa da uamravi biznesistvis gaxteba samotivatsio sul chota ხანში უკვე მოასწარით რაღაც აქტივობები, თუმცა ძალიან ცოტა დროა ჯერაც ბრენდი გამოჩნდა ბაზარზე. Როგორ გძნობ თავს ამ სტუდიაში? Დიდი მადლობა პირველ რიგში მიყვარს შენთან სტუმრობა და ყოველთვის ხალისია და ყოველთვის რაღაცა ეს არის და დღეს მთმედას მიხარი, როცა ჩემს ახალ წამოწყებას და ახალ კომპანიაზე რომ დავისაუბრო, ორმაგად მიხარია შენთან სტუმრობა. Ნამდვილად, რადგან ახლა ჩვენ ახალ წამოწყებაზე ვსაუბრობთ, ჟამთა აღმწერელები ვიქნებით თვითონ ყველა ნაბიჯის და ყველა განვითარების ეტაპის და დარწმუნებული ვარ, სულ ცოტა ხანში ძალიან ბევრი საამაყო პროექტი გვექნება ჩამონათვალში, როგორც გჩვევია ნებისმიერ ლოკაციაზე. დავიწყოთ საწყისშივე, საიდან ჩაიყარა საფუძველი solutioneris აღმოცენებისა, რამდენი ადამიანი იდეა, დიდი ხანი ჰქონდა მე და ჩემს ორ ასე ვთქვათ თანამოაზრეს ამბებში, partners in crime, რომ საერთოდ გაყიდვები, მარკეტინგი და პიარი არის, ნუ მარკეტინგი კიდევ ცოტა ნაკლებად, მაგრამ გაყიდვები განსაკუთრებით არის ბევრი კომპანიის აქილევსის ქუსლი და ძალიან უჭირთ ხოლმე ამ მიმართულებით განვითარება, სწორი გადაწყვეტილებების მიღება და ჩავთვალეთ, რომ ამ ბაზრის მოკლებამ გამოაჩინა, რომ ამ მიმართულებით საკმაოდ დიდია მოთხოვნა. Და კაცი, ერთ დღეს რომ 300 კაციანი ძალიან გავლენიანი ტელევიზიის დირექტორი ხარ და მეორე დღეს რომ იყებს რაღაცას ნოლიდან, ესე იგი გააზრებული უნდა ქონდეს, რომ ამ ახალ საქმეს რო ეჭიდები, ის აუცილებლად უნდა იყოს წარმატების საფუძველი. Ამას ქვია კომფორტის ზონიდან გამოსვლა, ფრაზა დამკვიდრებული, რომელიც კომფორტის ზონა ჩემთვის არასდროს არ იყო არც ერთი ის ანუ საქმე, რასაც ვაკეთებდა, ყველა კომპანია რომელსაც უძღვებოდი ან რაღაცას ვაკეთებდი, ყოველთვის იყო გამოწვევებით სავსე და ყოველთვის იყო დაკავშირებული ძადი წარმატებასთან და რაღაცას რომ მიიყვან რაღაცა დონემდე, მე გინდა ახალი აკეთო და ზუსტად ეგ ეტაპი მაქვს ახლა მეთორე. ჩემი ტელეფონი. თუმცა მე გულით მიყვარს და ყოველთვის შვილივით მეყარება და ვატარებ ჩემში, მაგრამ ძალიან რთულია იმ მიღწევლის დათმობა, სწორედ ამას გულისხმობს კომფორტის. ხო, მაგრამ ეცით რა არის, ბევრი ფაქტორი არის, როდესაც ძალიან დიდ კომპანიას მართავ, იქ ძალიან ბევრი ტვირთიც ძალიან დიდია, მოკლედ რა, და პასუხისგებლობა ძალიან დიდია და ეხლა პირიქით რაღაცა ახალი ეტაპი რო გაგდა ნორიდან რო იწყებს, სულ სხვა ის არის, ბევრად ჩატეთხარ, მაგრამ ცოტა გამო წოვები გაქვს ბევრად მეტი და ძალიან ბევრი გამოწვევა. Да, да, ამის მზად არის ნანა ბურჯანიძე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის გამოწვევები კიდევ უფრო აძლიერებს მას და კიდევ უფრო მეტ мотиваციას მატებს და კიდევ უნდა აღნიშნო რომ სულ ცოტა ხანში უამრავ სასარგებლო და ძალიან მნიშვნელოვან წარმატებულ პროექტს დავითვლით ნარატივი, თუმცა ამის პირობა ახლავე უნდა დაგვიტოვა რომ ხშირად მოხვალ სატირაში გარეშე არ წავალა. Რას თავაზობთ მოხვარებელს? Მოკლედ როგორც ვთქვი, ყველაზე მთავარი რაც არის, ესე იგი არსებულ კომპანიებში თუ არ თუ კომპანიებს უკვე აქვს გაყიდვების განყოფილება მარკეტინგის და პიარის, ანუ დიაგნოსტიკა, მივდივართ სიტუაციურ ანალიზს ვაკეთებ და ვარკვევთ, რაშია მათი პრობლემა კადრებში, მდგომარეობაში, სტრატეგიაში, გაყიდვების სისტემაში, ფასებში, მოკლედ ბევრი რაღაცის განსხვავება, ხო? ძალიან ბევრი კომპონენტია განაპირობებს წარმატებას ან წარუმატებლობას გაყიდვების განყოფილების. ეს არის დიაგნოსტიკა. მე ნუ კადრების შესაბამისი კადრების მოძიება თუ სჭირდებათ, კადრების ჩანაცვლება ან დამატება ან სრულად ახალი განყოფილების შექმნა, მოკლედ კადრები კიდე თალკე დიდი გეფია ბაზარზე. ეხლა ჩვენ რამდენიმე უნივერსიტეტთან ვიწყებთ თანამშრომლობას დასაქმების კუთხით, კადრების მოძიების კუთხით. ერთი რაც გვაქვს მე და ჩემს კოლეგებს, რომ ადამიანებთან გასაუბრების დონეზეც კი ხვდებით, ამოცნობის უნარი გამივითარდა, ასე ვთქვათ, ამდენი წელი რო გაყიდვებში იქნები, რომ ზუსტად მიხვდე ეს ახალგაზრდები, ვისთანაც ეხლა გვაქვს ვთქვათ გასაუბრებები, რამდენად არიან გაყიდვებში და მარკეტინგში, ასე ვთქვათ, ღირს თუ არა მათი ამ სფეროში დასაქმება და მოკლედ ეხა კადრების მოძიებით ვარ და მიწყებთ ცოტა ხანში გადამზადებას, ტრენინგებს, ძალიან ბევრი ამ ტრენინგებს უკვე. ტრენინგები კი, ეხა მე ხოთა შორის ერთი ტრენინგი უკვე მიმდინარეობს ერთ-ერთ კომპანიასთან, ვინც პირველი ასე ვთქვათ. აი ეხა პარალელურად გუშინ. ანუ უკვე პარტნიორი კომპანიები ყავთ. უკვე პარტი. სამი კონტრაქტი გვაქვს უკვე, მეოთხეც უკვე გზაშია და ესე ამ ხოთა შორის გიორგიდან სტუმრობის მე აი იმდენი ზარი შემოვიდა და იმდენი ზარი ჯერ ეხა მოლაპარაკე PMG-ში საქმიან დილაში სტუმრობის შემდეგ, მოკლედ ზარები არ წყდება და მეილები არ წყდება, რაც ძალიან מחარებს და ნახვებიც ვიდეოს ქონდა ძალიან დიდი. როგორც ჩანს, მართლაც როგორც ვამბობდი რა, ბიზნესში ძალიან დიდი მოთხოვნა არის.
am îmbătrânit, am gătit bază, da, imediat mă cunosc. Nu, nu, zâlii în dîdi chani este oră ce am un rebis gătit bază, gîți as mușeau bază, schiud as chomi mărtule bici, tesic ne bază lecție curse bici, sa treningo curse bici tu samsa chure obriu mi mărtule bici, ai șeiz leba rom ședer leba mu vaktin de tachla gar golzi, la zâlii beurt zâl sîi tuis oră tis camus tileba, muzi tachla sa obrot, nu, nu, dîdi mă dlobas oră tam profesionalism tuis pirul rikși, ram de ne șeiz suala vitare bă, u câte sobiscen schadia, oră profesionalism tuis cotreti mi domnul. Dreseț aris businessiscan mothomna cadrebis. Dreseț guaglia, hvelas peroși, profesionali cadre. Ai concretulat că ai întrebși sulih o problemă, da, am imartul lui Dara, ne-i țin sua, am rochit haruke, te simt că mare obat, că n-am plătat ara. Ubralot, schilma companie, ma isavles, ca ți le bit media, ca mod stile, da, ca ți le bit cargisa cadre politica, cu mat, da, am itam cadrebi ic, uplonaglebi problema, are și treba magram, ți le da sașvalo business, an SM, rasat cu ea. Am crezut alian ucis, da, am bit am cuintaro, cven ahalit alhașeu, cunat cadre bizda, es sustat ahali. Cam o zovă zic, magram, ahalit zala gabacino, tromelsat, mere, concretul companie, și da, vas acmeb, timiz da, mihadu, tu isra mothovna e kneba, ram to cadre biz șeknat, aris am companie. Cadre biz șeknat, e serti hazia, meore hazia, companie biz muzidua, da, s-orad informireba, s-orad companie biz, romulta znam dulat cir debatis. Gamertuli cadrei companiei, știi, am asistat cu un dat, nu bine, bine, am aglebat sucuristin. Dar am nișnul la vani, este procesul al urat, rogor ce-ai de bani, dorum. Sul ragat, sam tu ești, sam tu ești, ragat, tu ești companie, ar să văd. Ucoi mu aherhe, dar am nișnul la vani, ședă ghis, da deba. Este un arit, dar am s-a interesat, rogor mobilizează, se strapat, gundit, da, și s-a zlepat. Și rari, ho, zaoba, sulle bebi, sroca aris, tu ești, ho, si dragata, sul picrops, da, sul aris, asept cu activ regim și da mușaobis regim și da mitumetes micioul iharo ragața dar ca vițodit ro rasva getepli ta nu gogobtan ertat amitom upro gaguiadulda davsaxet es gegmebi da eha am gegmebs vaxorcielebt ra tavidan upro ga zhan bevri idea konda da am ideebis ase vtkvat daqvada konkretul ideamde eg iqo qolaze mtavari amotsana ro ar mogatqua imtoro bevrs mshjelobtit da bevri mimartulebit vizaxtit es khoar gavaketet es khoar gavaketet da sabolo jamshi sadats bazris gansakutrebuli mothovna იმაზე შევჭედით. Შეიძლება გზადაგზა სხვა პრიორიტეტებიც გამოიკვეთოს და შეიძლება სხვა რაღაცებიც გავაკეთოთ, მაგრამ ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ საკმაოდ ბევრი საქმე გვაქვს და საკმაოდ ბევრი გამოწვევა. თან მე ამ ეტაპზე შევხვდით სულ რამოდენიმე ბიზნეს და უკვე რომ სამი კონტრაქტია და ყველა ჩემს კონტაქტებს რომ შევხვდებით და შევთავაზებთ ჩვენ სერვისებს, დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით დიდი იქნება ეს ბაზა, მოკლედ მოკლედ. Და ამ ბაზას დავითვლით შემდეგ ნარატივით. Შემდეგ რომ მომავალ მოკლედ მოყვებით რაღაცა დარწმუნებული ვარ სხვა სიახლეზე. Ambiție birați cu Axrom, da, vehmarot companie, taviantii probleme, vizdați levașida, ce în vihot, mat twist, n-am dulat, ta sahdeni, am imartul abitrada. Zalian nici nu mazar da, business is twist, iba, tu șomaz romar da, ișurep, tam ești arțul nebulor absolut urat, vreau să te îngam stile bisponze, tam mai ce mizlie, tu cost, ori tam itomax, armata bis, rad kma unda, ugo, ședegit, ta sahuli, ta ugo, zustaduiți, rogori, jam tahm zareli, informația, ugo, kneba, sulcota, hanși, tumca. Manam de zalian s-a interesat, interesi, ugo, tu tot, adrebi unda ga dam zadot, nici nu lovani, interesi am cut hit, tam de net muahel, hit, ugo, s-a berit sa mahle, bam, sam. Ai, rogori, raga țar, si ciro, raga țar, stereotipe, da, nil-nila gamodis, sper, adre, ca când vei vii, mici neoli, titko saris, rahat sat uilze, manipulația ze, rahat sai, ara, ketul sindicier, sat mi-a nebaze, da, puț nebuli, da, profesia ta, ma sara, vina, rahat, cum da, magram, realurat, esaris, zalian, Ragața cu tchet, titko zum madurim magram, zalian, da sa pasă belișro, mai imitam brom, isfins, ca când vei vii, aris, au catis, n-am dvilat, udides, džapa, uđdeba, im armate mi smihceva, raz, raz, რასაც მე შედეგიც მე დგება, მაგრამ დღეს ცოტაშეის ახალგაზრდების მხრიდან სულ სხვა დამოკიდებულება არის და შეცვლილი, ანუ ეს სტერეოტიპი მიხარია, რომ ახალგაზრდებში აბსოლუტურად შეტრიალებულია და საერთოდ არა აქვთ ეგეთი განცდა,
რომ არა ინტერესებთ, ანიცი რა ეს ხო არ არის რაღაცა ისეთი საქმიანობა, რა არა ეთიკური პირიქით, ანუ ინტერესი ძალიან მაღალია და ეხა სწორი ადამიანების შერჩევას ვფიქრობთ, აი ამ დიდი ინტერესის წყაროდან რა, ამიტომ რომ ერთია ინტერესი და მეორეა ეხა შესაძლებლობა. Solution არის მიმართ თუ არის ინტერესი გაზრდილი. Იცი რა, ეხა ნუ სამთვეში ძალიან პატარა დროა, მაგრამ ძალიან პატარა დროა და უნივერსიტეტებში ამ სამთვეში კომპანიების შემომეგობრებას ეხა ვიწყებ შესვლას, ეხა ველაპარაკები და ამიტომ ჯერ წინ გვაქვს ყველაფერი და ცნობადობის ნაწილშიც ეხა თქვენი დახმარებითაც ზუსტად ვიცი რომ მაქსიმალურად ჩავერთო პროცესში. ბევრ კომპანიას მივაწვდეთ ხმას და ზუსტად მაგეთად ბადლიერი ვარ ძალიან, მაგრამ ნუ ჯერ წინ ძალიან ბევრი საქმე გვაქვს. კონკურენტულ გარემოში შეხვედით? Aha, სხვადასხვა business consulting-ში ტრენინგებში ასე შემდეგ კონკურენცია რა თქმა უნდა იკვეთება სხვა არსებულ კომპანიებთან, მაგრამ კონკრეტულად ამას, რასაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ამას ბევრი არ აკეთებს. კი, business consultatsiebis ფარგლებში გაყიდვების, ვთქვათ, ოპტიმიზაციებს ან რაღაც რჩევებს აძლევენ, მაგრამ როგორც ასეთი რომ კონკრეტულად გაყიდვების, მარკეტინგის და პიარის განყოფილების სრული ან შექმნა ან მოდერნიზაცია ან ოპტიმიზაცია ან რაღაცა დამატება კადრების და აი ესეთ რაღაცას მე როგორც ვიცი არაკეთებს ბევრი, ან არაკეთებს საერთოდ არავინ და ანა ვრცელი და მსუყი გამოცდილება ვახსენეთ არაერთგზის შენ სამუშაო არეალში და მაინტერესებს აი დღეს გკითხო რა არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა, დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი მიღწევა რომელიც შვილი მიგიყვარს, მაგრამ აი ყველაზე ის გარდამტეხი პერიოდი რომელიც გახსენდება, რომ რომელმაც მოგცა კიდე უფრო მეტი ბიძგი იმისთვის, რომ წინ გევლო და მოტივაციაც. Მე ვფიქრობ, რომ სწორი გუნდის შერჩევა, სწორ გუნდთან ერთად სვლა და მადლიერება. ეს არის ის, რაც გაძლევს, თორე განვითარების მუდმივი სურვილი. არ უნდა იყო თვით, როგორც კი თვით კმაყოფილება შედიხარ ჩვენ სხვადასხვა ეს მაშინ წინა ინტერვიუზეც ვთქვით, რომ როგორც კი კმაყოფილი ხარ მიღწეულით, იქ თავდება შენი განვითარება ან პერსპექტივები ან მომავალი და ვფიქრობ, რომ აი ეს უწყვეტი განვითარება, სწორი გუნდი, მადლიერება, დაფასება ხალხის ერთგულების შრომის, მე ძალიან ეხაც ჩვენ ჯერ სამნი ვართ, ძალიან ვთვლი რომ ცოტანი ვართ რა, ეხა ძალიან მალე მინდა რომ გაცილებით მეტნი ვიყოთ და გაცილებით დიდი კომპანია იყოს. ასეც იქნება. და ბევრი საქმე აკეთოს, ბევრი კეთილი საქმე აკეთოს. მომავალ თაობასაც სწორედ ამას ურჩევდით, სავარაუდოდ იმ კომპონენტების გათვალისწინებას. მომავალი თაობა არის ძალიან აქტიური. აი, უნდა ნახო, გასაუბრებაც კი სხვანაირია მათთან. აი, ყველაფერი სხვა არის. ძალიან ჭკვიანები არიან, ძალიან სხვანაირად უყურებენ ყველაფერს და მაგათია მომავალი, შესაბამისად ბიზნესის და ყველაფერი უნდა გადაეწყოს ზუსტად ამ ახალი თაობის რეჟიმზე და მოტივებზე, რომ ძალიან სწრაფები არიან, ძალიან სწრაფად იღებენ გადაწყვეტილებას და ეს ძველი დრო, მოკლედ, აღარ დაბრუნდება რა, ბევრი ცვლილება იქნება ბიზნესში, მათ შორის ახალგაზრდების ხელში და ასე თქვა. რას ურჩევ Solutioners სამომავლოდ? Solutioners რას ურჩევ? ბევრ მუშაობას, კარგ გადაწყვეტილებებს, კარგ პარტნიორებს, კარგ ბრუნვებს, კარგ კადრებს, რა ვიცი, ბევრ რამეს. ყველაფერს ვიმახსოვრებთ ნარატივით და ბევრი კარგი მიმართულება უნდა აღნიშნოთ იმისთვის, რომ ეს კოდურად, რა თქმა უნდა, დარჩეს ქალების ნარატივში და შემდეგ მოვიკითხავთ აუცილებლად იმ შესრულებულ მისიებს. მერე რომ მოგა ამონარიდები გავაკეთე. ამონარიდებს გავაკეთე, აბა რა შეასრულე. აბა მაშინ რა გქვი და რა გავაკეთე. სიამოვნებით. ძალიან მნიშვნელოვანია თუ სწორედ ამ მიმართულებაში ჩაიდება ის ძალა და ენერგია, რომელიც აქამდე უკვე ჩაგიდია სხვადასხვა მიმართულებაში, რომელიც შედეგად სახეზეა ცხადია და რომელთაც არაერთხელ გვიამაყია საეთერო სივრცეში თუ საეთერო სივრცის გარეთაც მათ შორის და ძალიან საინტერესოა სიახლე, რომელსაც კიდევ ერთხელ გილოცავთ Solutioners დაბადებას და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ჩვენი ჩართულობა ყოველ ნაბიჯზე და იმეც ვიტოვებთ, რომ ექსკლუზივები ბევრი გვექნება ცხადია და შედეგიც რა თქმა უნდა საამაყო. ძალიან დიდი მადლობა. რა საპირებ 2023 წელს დაგვიტოვე სამომავლო გეგმა პირადი? Ну 2023 წელი არის Solutioners გაძლიერების, ფეხზე მყარად დაყენების და ახალი შესაძლებლობების ბოლომდე, ასე ვთქვათ, და სისრულეში მოყვანის და დიდი შრომის. პლიოს ამას ჯანსაღი ცხოვრების წესის განტვირთვის და ჰარმონიზაციის ცხადია. ისე რა, ჰარმონიზაციის და დასვენების ეტაპი გამოვიარე ბოლო 3-4 წლის განმავლობაში და ეხა მგონია, რომ წინ ძალიან დიდი შრომის და აქტიურობის პერიოდი მოდის და ასე. მე ძალიან მახარებს ნანა აბურჯანიძის აქტივობა, როგორც ყოველთვის შედეგიანი კომპანია Solutioners დამფუძნებელი და დირექტორი ახალი რეგალით ნანა აბურჯანიძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი მორიგად. მორიგი მოტივაციით, მნიშვნელოვანი მუხტით, რომელიც რა თქმა და კიდევ უფრო გაძლიერდება გზადაგზა და განვითარების ეტაპებს არ გამოვტოვებთ არც ნარატივით.